ვინ დაიმკვიდრებს სასუფეველს? როგორც მამაო ჩვენ ვარ თითოეული ინდივიდის მოცემული ცხოვრების პროგრამა, ასევეა გათვალო, ვინ დაიმკვიდრებს სასუფეველს? ღვთისას. და რადა ჩვენს გულს რამდენჯერაა ნაგალობები წლების განმავლობაში. რამდენი კვირაცაა მაგდეს ხო გალობობ, თუ ყოველდღიურ გალობობ. ხო და რა ძნელია, რომ ეს დაიმახსოვრო, შეიძლება ადვილია დაიმახსოვრო ზეპი. ნიჭია ეს ღვთისა კაცისგან და დაიმახსოვრო, მაგრამ აი რა ძნელია, რომ იგი შენში დანერგო. მე გითხარი თქვენ ამას, რომ ჩვენი ყველაზე დიდი სწავლება არის სიმდაბლისა საჭირო. მოთმინების სწავლებაა საჭირო, მორჩილების სწავლებაა საჭირო და სიყვარულის სწავლებაა ჩვენთვის საჭირო. ეს გზებია, სულიწმინდის მამლის ნიჭებია და ამის გაგვიწება შენში საჭირო. და მიწაზე ჩამოსვლა საჭირო. ერთი ჩემი მრევლია და სულ მეუბნება, სულ მიწაზე მეკაჩები და მეკაჩები. არ მინდა ზევით წავიდეს, იმიტომ რომ საწავა, იცი? რას დაუწევ ზევნას, იცი? ეშმაკს. მეც ვერავზერო ზემზამანა. ამიტომ უმჯობესია მიწაზე ვიდე. შენი ხორცი უნდა ისწავლო, შენ ხორცს უნდა მოუარო. და ამ ხორცში დვია სულიწმინდა, ის სულიწმინდა, რომელიც მიმოიქცეოდა წყალთა ზედაო და არაფერი რო არ არსებოდა, ამის მერე შეიქმნა ყველაფერი. და აი ეს სულია შენში, თითოეულ ინდივიდში ეს სული. დაცემულიდან უნდა აღდგომა გააკეთო ამისი. და უნდა იმუშაო. აგერ მოხსა უყალმა ცხრა ნეტარება და გითხრა. აი ეს არის ყველა შენთვის ჩემო მოწაფე, ჩემო ქრისტიანო ადამიანო, ჩემო შემყვარებელო. ვიყვარებოდეთ ურთიერთობას, რათა ერთობით აღვიარებდეთო ამ ყვინივარ. ვამბობ, ვებედრებით უფალს. და იქ გეუბნება, რომ აი ეს წინასწარ იცოდე, რომ სასუფეველი ცათა აქ დაიმკვიდრებს მხოლოდ ის, რით იწყება ის, ჩვენი გუნდი რით იწყებს სასუფეველის ცის დამკვიდრებას. შეხედე წინ რა დააყენეს ავაზაკის სიტყვები. მომიხსენე მეუფალო, ოდეს მოხვიდეს სუფევითა შენიდან, ავაზაკსა თქმევია. ავაზაკმა ამოთქვეს. და შენ აი ეს სიტყვები გიწვია წინ. და მერია ჩამოყალიბებული ღვთის სიტყვა, ნეტარებები. ნეტარებდნენ გლახაკნის სულითა, რამე თუ მათი არის სასუფეველი ცათა, ნეტარებდნენ გლოვარენი გულითა, რამე თუ იგენი ნუგეშილის სემული იქნენო. ნეტარებდნენ მშვიდრი, რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა, ნეტარებდნენ რომელთა შინოდესას ყუროდეს სიმართლისათვის, რამე თუ იგენი გამწვენა. ნეტარებდნენ მოწყალენი, რამე თუ იგენი შეიწყალენო, ნეტარებდნენ წმინდანი გულითა, რამე თუ მათ ღმერთი იხილონო. ნეტარებდნენ მშვიდობის ყოფილი, რამე თუ იგენი ძეხვთისად იწოდებნენო, ნეტარებდნენ დევნული სიმართლისათვის, რამე თუ მათი არის სასუფეველი სათავე. ნეტარებდნენ რაჟავს გდევნილენ და გყვეტილენ ყოველი სიტყვა ბოროდი თქვენ და მომარ ციცრული ჩემთვის. და პირდება გიხაროდენ და მხიარული ყვენით, რამე თუ სასყედელი თქვენი დიდარ სათაშინაო. აი ეს უნდა ავაშენოთ ჩვენ მართლმადიდებლებმა, ქრისტიანებმა ჩვენში. ეს შენ კი აღარ გაგახედებს მე და შენსკენ მიზეზებად, მიზეზსა წოდვისათა. შენი საქმე არ არის კაცო. იქ აგვიწყო უფალმა და სისტემა გვითხრა, რომ მეზვერი, რომელიც შედის ტაძარში, არავის არ მიჩერებია, თავდახრილია წინ და ამბობს, ღმერთო, მიხინე, მე ცოდვილს ამ და შემიწყალე. ფარისეველი აგერ დგას და იმას კი არ გავარო, მე ამას კი არ გავარო. იმათკენ იშვებს ხელს ამპარტავნები, მე ვარო, რაც ავარ, მე ვიცაო. წესებსო, მე ვწირავ, მიატებსო, მე ასე ვშვებიო, მართულობო, ასე ვშვები, ისე ვშვებიო. აი, ფარისეველი. გავიდა გაუმართლებელი, უმადლო. ხო და შენ მართლმადიდებელო, არ უნდა გქონდეს. ეცადე და შენ თავს უნდა ებრძოლო იქ, რომ აი ეს ააშენე. ამ თითოეულ მუხტსა უნდა იწმარო.
ეს თითოეული მუსლიმი და აშა